წინა სერიაში განვიხილეთ წარსულში არსებული გადმოცემები ატლანტიდის შესახებ. მოვიხსენიეთ სხვადასხვა ეპოქის ავტორები, რომლებიც აღწერდნენ ამ ცივილიზაციას და მის ადგილმდებარეობას დედამიწის სხვადასხვა კუთხეში. ამ ფილმში დავაანალიზეთ პლატონის დიალოგებში ტიმეოსში და კრიტიასში აღწერილ ატლანტიდას. თუ რას წარმოადგენდა, იყო თუ არა ისეთი ტექნოლოგიურად მაღალგანვითარებული, როგორც ზოგიერთ თანამედროვე მკვლევარს წარმოუდგენია. როგორი იყო და იყო თუ არა სინამდვილეში. სხვადასხვა ავტორებს შორის შევჩერდით პლატონზე, იმის გამო, რომ ჩვენი კლუბის აზრი ეთანხმება მის გადმოცემას. დასაწყისისთვის გავიხსენოთ პლატონის თქმულება მისი დაღუპვის თარიღის შესახებ, რომლის მიხედვით ატლანტიდა დაიღუპა ავტორის დაბადებამდე 9000 წლით ადრე. პლატონი დაიბადა და მოღვაწეობდა ძველი წელთაღრიცხვით 427-348 წლებში, ანუ ჩვენი ეპოქიდან დაახლოებით 2400 წლით ადრე. გამოდის, რომ ატლანტიდა დაიღუპა 11400 წლის წინ. საინტერესოა არის თუ არა აღმოჩენილი დედამიწაზე იმ პერიოდის ადამიანური ცივილიზაციის კვალი. როგორც წინა ფილმში მოგახსენეთ, აკადემიური მეცნიერები ატლანტიდას ისედაც თვლიან მითოლოგიურ გადმოცემად. მით უმეტეს ამ თარიღს საერთოდ არ განიხილავენ სერიოზულად. დღეისათვის აკადემია ყველაზე ძველ ცივილიზაციად განიხილავს მდინარე ინდის სანაპიროებზე აღმოჩენილ ხარაბთა კულტურას, რომელიც არსებობდა ძველი წელთაღრიცხვით 7000-3000 წლებში. თუმცა ბოლო 10 წლეულის განმავლობაში თურქეთის ტერიტორიაზე აღმოჩენილი იქნა უძველესი ნაგებობა, სახელად გეოგრაფიულ, რომელიც არის ზუსტად ატლანტიდის თანამედროვე, დაახლოებით 12000 წლის წინანდელი. ცნობისათვის იგი დამარხული იყო ქვიშრობში, რაც გარკვეულწილად მიუთითებს ნიაღვრების თემას. ამ ობიექტით დასტურდება ის ფაქტი, რომ იმ ეპოქაში არსებობდა მაღალგანვითარებული კულტურის მქონე ცივილიზაცია, რომელსაც არქიტექტურა და ქვისთვლის ხელოვნება ჰქონდა ათვისებული. აგრეთვე ფლობდა გამოსახვით ხელოვნებასაც, რაც მტკიცდება აღმოჩენილ ქვებზე გაკეთებული მაღალი ხარისხის ცხოველების, ადამიანების თუ ზოომორფული არსებების გამოსახულებებით. ამის გარდა თურქეთის ტერიტორიაზევე არის აღმოჩენილი სხვა ნაგებობის ნანგრევებიც, რომლებიც ან არ არის დათარიღებული, ან აშკარად შეცდომით აქვთ მიწერილი თარიღები. ზუსტად ანალოგიური ქვის წყობის კედლები არის აგრეთვე სამხრეთ ამერიკის მეგალითურ ნაგებობებშიც. ორივე ნანგრევების კედლებს ერთნაირი აგების სტილისტიკა და ტექნოლოგია ახასიათებს, რაც გვაძლევს ეჭვის საბაბს, რომ ერთი ეპოქის ნაგებობები უნდა იყოს, რომლებიც ერთი და იგივე კატასტროფის დროს დაინგრა. ნანგრევის სპეციფიკას თუ გავითვალისწინებთ, ორივე შემთხვევაში ის გამოწვეული უნდა ყოფილიყო დიდი ნიაღვრების ან დიდი ტალღების მიერ. თურქეთში სავარაუდოდ ხმელთაშუა ზღვიდან მოვარდნილმა ტალღებმა დატბორეს გეოგრაფიულ, ხოლო სამხრეთ ამერიკაში, კერძოდ პერუში, მდინარე ურუბამბას ხეობაში არსებულ ნანგრევებს აღენიშნებათ ნგრევის კვალი, რომელიც წყნარი ოკეანის მხრიდან შემოვარდნილ დიდ ტალღებს უნდა გამოეწვიათ. ასევე აღსანიშნავია, რომ პერუში ეს ქალაქები იმყოფება ნაპირიდან საკმაოდ მოშორებით და ზღვის დონიდან დაახლოებით 2000 მეტრის სიმაღლეზე. ეს ყველაფერი კი მიუთითებს სწორედ იმაზე, რომ იმ ეპოქაში უკვე იყო ტექნოლოგიურად მაღალგანვითარებული ადამიანური ცივილიზაცია. შესაბამისად, ატლანტიდის მაგვარი სახელმწიფოს არსებობაც აღარ არის დაუჯერებელი. მაშინ ჩნდება კითხვა, სად შეიძლება ის ყოფილიყო? პლატონი დიალოგებში თიმეოსი და კრიტიასში გარკვევით მოიხსენიებს, რომ ქალაქი სახელმწიფო ატლანტიდა მდებარეობდა ჰერაკლეს სვეტების მიერ. როგორც მოგეხსენება, დღეს ჰერაკლეს სვეტებად მოიხსენიებენ გიბრალტარის სრუტეს. მისივე გადმოცემის თანახმად იქ განთავსებული კუნძული ზომით აღემატებოდა ლიბიას და აზიას ერთად აღებულს. ასევე თიმეოსიდან ვიგებთ, რომ მოგზაურები ამ კუნძულის გავლით მარტივად ხვდებოდნენ სხვა დანარჩენ კუნძულებზე. იქიდან კი მათ მიღმა არსებულ მატერიკზე. ეს მომენტი უკვე საინტერესოა, იმიტომ რომ ისტორიის აკადემიური შეხედულებით კოლუმბამდე ატლანტის ოკეანის მიღმა მდებარე მატერიკის შესახებ არაფერი არ იყო ცნობილი. პლატონის გადმოცემების თანახმად ატლანტიდა კატასტროფის შედეგად ჩაიძირა. მოგეხსენებათ, აღნიშნული ზომების კუნძულის ჩაძვირვის შემთხვევაში ევროპის და აფრიკის კონტინენტებზე აუცილებლად დარჩებოდა დიდი ნგრევის კვალი, რაც ფაქტობრივად არ არის. ამ რეგიონს 12000 წლის წინანდელი არანაირი სერიოზული გეოლოგიური ძვრები არ აღინიშნება. კვლევებისას გეოლოგებმა დაადგინეს, რომ სანაპიროს მოყვანილობა რამდენიმე მილიონი წელი არ შეცვლილა. გიბრალტარის სრუტის მიღმა დღეს არის ატლანტის ოკეანე. მე-20 საუკუნემდე წყალქვეშა კვლევების ჩატარების არანაირი ტექნიკური საშუალება არ არსებობდა, რის გამოც პლატონის გადმოცემის გადამოწმება შეუძლებელი იყო. შესაბამისად, აღნიშნული მიზეზების გამო ეს გადმოცემა ჩაითვალა მითოლოგიად. თუმცა გასული საუკუნის 80-იან წლებში საბჭოთა კავშირმა ამ რეგიონში განახორციელა წყალქვეშა ექსპედიცია ალექსანდრე კონდრატოვის ხელმძღვანელობით, კერძოდ მთა ამპერის მიდამოებში. მათ იქ აღმოაჩინეს ხელოვნური ნაგებობების ნაშთები. გარდა ამისა, მოხდა დედამიწის სრული აეროკოსმოსური ფოტოგადაღებაც, რის საფუძველზეც შეიქმნა პროგრამა Google-ის მიწა, რომელმაც საშუალება მოგცა დაგვენახა ოკეანის ფსკერი გარკვეული ხარისხით. თუ Google-ის მიწაზე დავაკვირდებით ამ რეგიონს, აღმოვაჩენთ იქ აშკარა ხელოვნურ წარმონაქმნს.
და მის გარშემო არსებულ ლანდშაფტს, რომელიც თითქმის გადმოცემებში აღწერილის იდენტურია. მიუხედავად იმისა, რომ პლატონი ერთგან ამბობს ამ კუნძულის ფარდობით ზომებს, თითქოს ის აზია და ლიბია ერთად აღებული იყო ზომაში. შემდგომში გვეუბნება დაახლოებით ზომებსაც. კრიტიასში კუნძული აღწერილია შემდეგნაირად. ჩრდილოეთიდან სამხრეთამდე გრძივად გადაჭიმულია ეს კუნძული დაახლოებით 3000 სტადიაზე, ხოლო აღმოსავლეთიდან დასავლეთით დაახლოებით 2000 სტადიაზე. თუ ამ მონაცემებს გადავიყვანთ კილომეტრებში, გამოგვივა ზომები 534-356-ზე. საინტერესოა პლატონის ეპოქაში როგორ ჰქონდა წარმოდგენილი ლიბიის და აზიის სიდიდე. როგორც მოგეხსენება, დღევანდელი ტოპონიმიკით აზია საკმაოდ დიდი ტერიტორიაა. ევრაზიის კონტინენტის მეორე ნახევარია, ხოლო ლიბია შედარებით არც ისე დიდი ზომის ქვეყანაა. შესაბამისად, დღევანდელი ლიბიის და აზიის ზომები საკმაოდ აღემატება პლატონის მიერ დასახელებული კუნძულის ზომებს. აღწერილობის მიხედვით სამხრეთისკენ კუნძული იყო ღია დაბლობი, ხოლო ჩრდილოეთით მას ხურავდა მთათა სისტემა, რომელიც საკმაოდ სისაბოთ ეშვებოდა ზღვის სანაპიროებისკენ. გადმოცემით ზღვიდან კუნძულის შუამდე გაჭიმული იყო ვაკე. სავარაუდოდ საუბარია აღმოსავლეთიდან დასავლეთის მიმართულებაზე. ამ ვაკის შუაგულში დაახლოებით ზღვიდან 50 სტადიაში, ჩვენებურად 9 კილომეტრში, იდგა გორაკი, რომელიც მოგვიანებით ქალაქის ცენტრად იქცა. სხვა გადმოცემებით, ჰერაკლეს სვეტების გავლის შემდეგ ზღვის ჰორიზონტზე დასავლეთის მიმართულებით შეიქმნებოდა სამთის მწვერვალი, რომელიც მოახლოებასთან ერთად იზრდებოდა. თითქოს ზღვიდან ამოდისო, როგორც სამკბილა, ამიტომაც მას პოსეიდონის სამკბილასაც ეძახდნენ. მოდით შევისწავლოთ ჰერაკლეს სვეტების მიღმა არსებული ადგილი პროგრამა Google-ის მიწის მეშვეობით. როგორც წინა ფილმში მოგახსენეთ, ჟიბრალტარის სრუტის მიღმა სამხრეთ-დასავლეთით დაახლოებით 1800 კილომეტრში. წყალქვეშ შეინიშნება აშკარა ხელოვნური წარმოშობის ობიექტი, ხოლო მისი მიმდებარე ლანდშაფტი თითქმის იდენტურია პლატონის აღწერილობისა. თუმცა აღსანიშნავია, რომ დიდი განსხვავებაა გადმოცემულსა და აქ აღნიშნულ ზომებს შორის. ნათლად ჩანს, რომ ამ ობიექტის გარშემო თითქმის იგივე გარემოა, რაც აღწერილობაში. აქაც ობიექტიდან სამხრეთის მიმართულებით ღია დაბლობია. ჩრდილოეთით მთათა სისტემა, ხოლო დასავლეთით სამწვერვალიანი მთაგრეხილი. აღსანიშნავია, რომ რთული მისახვედრია, სად შეიძლება ყოფილიყო კუნძულის აღმოსავლეთ სანაპირო. ჩვენი კლუბის მოსაზრებით კუნძულის დაღუპვა უნდა გამოეწვია გამყინვარების დროს დამდგარი მყინვარების მყისიერ დნობას. ამის შედეგად წარმოშობილი ნიაღვრები კი მილიარდობით ტონა შრამს მოიტანდა თან. სავარაუდოდ კუნძულის აღმოსავლეთ სანაპიროსკენ უნდა ყოფილიყო პირველი კონტაქტი ნიაღვართან, რის გამოც მისი კონტური სრულიად წაიშლებოდა. თუმცა დაღუპვის თემაზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. მოდით განვიხილოთ გადმოცემა ქალაქის სახელმწიფოს დაარსების შესახებ. როგორც პლატონი მოგვითხრობს, ღმერთებმა კენჭი ყარეს და გაინაწილეს დედამიწაზე არსებული სხვადასხვა ქვეყნები. მაგალითად, ჰეფესტოს და ათენას, როგორც ერთი ბუნების მქონეს და ერთი მამის შვილებს შეხვდათ საბერძნეთი, ნეპტუნს ატლანტიდა და ასე შემდეგ. ამის შემდეგ ღმერთებმა დაიწყეს თავისი წილხვედრი ქვეყნების მოწყობა. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ამ კუნძულს აღმოსავლეთ სანაპიროდან დაახლოებით 9 კილომეტრში ჰქონდა გორაკი, სადაც ავტორის გადმოცემით ცხოვრობდა კაცი სახელად ევენორი. მას ჰყავდა ცოლი ლევკიპა და ქალიშვილი კლეიტო. გადმოცემაში ნახსენებია, რომ ეს კაცი აქ ცხოვრობდა ქვეყნის დაარსებიდან, რაც გვაძლევს ეჭვის საბაბს, რომ პოსეიდონის მოსვლამდე ატლანტიდა უკვე როგორც სახელმწიფო არსებობდა. თუ გავითვალისწინებთ ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობას, ესე იგი არც ისე დიდი ხნის შექმნილი უნდა ყოფილიყო. ამ ყველაფრით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ თავად კუნძულიც არ იქნებოდა დიდი ასაკის. როდესაც პოსეიდონი ატლანტიდაზე დაფუძნდა, კლეიტოს მშობლები გარდაცვლილი ჰყავდა. გადმოცემის თანახმად პოსეიდონს შეუყვარდა ობოლი გოგონა და ცოლად შეირთო. რის შემდეგაც მან ეს გორაკი შემოსაზღვრა წყლის 3 და მიწის 2 რგოლით, რათა გამოეყო დანარჩენი კუნძულისგან. ყველა რგოლი იყო დიდი ზომის. ისეთი იდეალური თითქოს ფარგლით შემოავლესო, ერთმანეთისგან თანაბარი დაშორებებით. ეს ზღუდეები კუნძულის დანარჩენი მოსახლეობისთვის გადაულახავი ბარიერები იყო. როგორც პლატონი კრიტიასში წერს, იმიტომ რომ მაშინ ნაოსნობა ჯერ კიდევ განვითარებული არ იყო. შესაბამისად ჩნდება კითხვა, თუ არ იყო ნაოსნობა განვითარებული, მაშინ როგორ მოხდნენ ადამიანები საერთოდ ამ კუნძულზე. როგორც მოგეხსენებათ, უახლოესი ხმელეთიდან ატლანტიდის სავარაუდო ადგილმდებარეობამდე დაახლოებით 1500 კილომეტრია. ეს შემოსაზღვრული მონაკვეთი კი პოსეიდონმა გაალამაზა და კეთილმოაწმ. მიწის სიღრმიდან ამოიყვანა ცივი და ცხელი წყაროები. დარჩენილი მიწის ნაკვეთი კი გამოიყენეს სიცოცხლისთვის საჭირო საკვების მოსაყვანად. ამ გადმოცემით ჩანს, რომ პოსეიდონმა მოახდინა სრული კარანტინი იმ ადგილისა, სადაც თვითონ და მისი ახლად შეძენილი მეუღლე ცხოვრობდნენ, რაც საკმაოდ გასაკვირია ღვთაებრივი არსის მქონე არსებისაგან. თანაც მან გარდა კარანტინისა კომფორტის ზონაც მოაწყო. ეს ყველაფერი კი მის ადამიანურ ბუნებაზე მიუთითებს. მაინც რაში შეიძლებოდა დასჭირვებოდა პოსეიდონს მსგავსი დონის კარანტინის ზონის მოწყობა.
უნდა გვაუწყდება, რომ იგი ჩამოვიდა უკვე არსებულ ქვეყანაში, სადაც სავარაუდოდ სახელმწიფო სტრუქტურები იქნებოდა თავისი მეფით ან რაიმე ანალოგიური არსის მმართველი, რომელიც რა თქმა უნდა არ მოინდომებდა არავისთვის ძალაუფლების გაყოფას. გარდა ამისა, პოსეიდონი მარტო არ იქნებოდა კუნძულზე მოსვლისას. მას აუცილებლად ეყოლებოდა გარკვეული რაოდენობა თანხმლები პირებისა. მათთან ერთად ექნებოდა სამუშაო იარაღები თუ ტექნიკა, რის მეშვეობითაც ის მარტივად გააკეთებდა კიდეც აღნიშნულ რგოლებს. დღეისათვის მსოფლიოში გავრცელებული წარმოდგენით მთელი ატლანტიდის საბოლოო სახლი არის ამ რგოლებით შემოფარგლული პატარა კუნძული. თუმცა ჩვენი კლუბის მოსაზრებით ეს წარმოდგენა არ შეესაბამება სინამდვილეს. რადგანაც კრიტიასის ყურადღებით წაკითხვისას აღმოვაჩენთ, რომ გარდა ამ რგოლებისა, კუნძულს კიდევ მრავალი სხვა არხები კვეთდა. რგოლების ზომები გადმოცემულია შემდეგნაირად. გარე ყველაზე დიდი წყლის რგოლი იყო სიგანეში 3 სტადია, ანუ 600 მეტრამდე. მისი მოსაზღვრე მშრალი რგოლი აგრეთვე 600 მეტრამდე. მომდევნო წყლის რგოლი იყო 2 სტადია, დაახლოებით 400 მეტრამდე. მისი მოსაზღვრე მშრალი რგოლით მისი ტოლი იყო აგრეთვე 400 მეტრი. ბოლო წყლის რგოლი, რომელიც აკროპოლის ესაზღვრებოდა, იყო 1 სტადიის სიგანის, ანუ 200 მეტრამდე. თავად ცენტრალური კუნძულის აკროპოლისის მიახლოებითი ზომაა დაახლოებით 5 სტადიამდე, რაც 1 კილომეტრის ფარგლებშია. თუ ეს მონაცემები სწორია, გამოდის, რომ მთელი ეს კომპლექსი დაახლოებით 5,5 კილომეტრია დიამეტრში. აკროპოლისი იქნებოდა მთელი ამ კომპლექსის ცენტრი და ყველაფრის სათავე. ხოლო მშრალ რგოლებზე დარჩენილი ტერიტორია საკმარისი იქნებოდა ნებისმიერი თანამედროვე პატარა ქალაქური დასახლებისთვის. სტრატეგიული თვალსაზრისითაც გამართლებულია შერჩეული ადგილი. შემაღლება დიდი ზეგანის შუაგულში, რომელიც შემოსაზღვრულია ხელოვნური, ადვილად დაცვადი წყლის ღრმა გვალებით. ეს ყველაფერი კი საჭიროა მყარად დასაფუძნებლად და მშვიდად განსავითარებლად, ხოლო სამომავლოდ მთელი ძალაუფლების ხელში ჩასაგდებად, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს პოსეიდონის ადამიანურ ბუნებაზე. დასახლებული პუნქტის ანალოგიური დაცვა გვაგონებს შუა საუკუნეების ციხესიმაგრეების წყლის თხრილით დაცვას. ოღონდ განსხვავება ის არის, რომ იმ დროს მხოლოდ ერთი არც ისე ღრმა და განიერი თხრილით იცავდნენ. აქ კი საუბარია რამდენიმე წყლის და მიწის რკალზე. რაციონალური თვალსაზრისითაც სწორი გადაწყვეტილებაა. ჯერ რომ რამდენიმე თავდაცვითი ზღუდე გამოდის აკროპოლისამდე. მერეც ამ მშრალ რგოლებზე თავისუფლად განთავსდებოდა სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების სავარგულებიც და სამრეწველო ზონაც, რომლებიც რგოლებს გარეთ დარჩენილი მოსახლეობისთვის არ იქნებოდა ადვილად ხელმისაწვდომი. თანამედროვეობაშიც ანალოგიურ ზონებად ყოფენ ამერიკელი სამხედროები პლაცდარმს. იქმნება სხვადასხვა ფერებად აღწერილი ზონები. მწვანე ყველაზე უსაფრთხო და კარგად დაცული ადგილი. ყვითელი საშუალო უსაფრთხოების, ნარინჯისფერი შედარებით დაუცველი და წითელი სახიფათო ზონა, სადაც სამხედრო პოლიცია და ჯარი ცდილობს გააკონტროლოს სიტუაცია. ატლანტიდის შემთხვევაში თითქმის იგივე სურათთან გვაქვს საქმე. აკროპოლისი გამოდის მწვანე ზონა. პირველი მშრალი რგოლი ყვითელი, მეორე მშრალი რგოლი ნარინჯისფერი, ხოლო დანარჩენი კუნძული წითელი და სახიფათო. ყვითელ რგოლზე თავისუფლად განთავსდებოდა საწარმოო ტექნოლოგიური და საგანმანათლებლო კომპლექსები, სამხედრო ყაზარმები და მომსახურე პერსონალის საცხოვრებელი კვარტლები. ნარინჯისფერ რგოლში განთავსებოდა პირველი თავდაცვითი ზღუდეები და სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების სავარგულები. ამ რგოლებში აღიზრდებოდნენ და განვითარდებოდნენ როგორც პოსეიდონის ხუთი ვაჟიშვილი, აგრეთვე მათი მხლებლების თუ სხვა მოქალაქეების შვილები, რაც სამომავლოდ მძლავრ ბაზას შექმნიდა ახალი წესრიგის დასამყარებლად. მას შემდეგ, რაც პოსეიდონმა განიმტკიცა ძალაუფლება, დაიწყეს მთელი კუნძულის ათვისება. პირველ რიგში ააგეს ხიდები, რომ მშრალ რგოლებსა და დანარჩენ კუნძულზე თავისუფალი მიმოსვლა ყოფილიყო. შემდეგ გამოიყვანეს დიდი არხი ზღვიდან წყლის ბოლო რგოლამდე. არხის ზომები მოცემულია შემდეგნაირად. სიგანით იყო 3 პლეტრი, რაც ჩვენს განზომილებაში დაახლოებით 93 მეტრია. სიღრმეში 100 ფუტი, ანუ დაახლოებით 30 მეტრი და სიგრძით 50 სტადია, დაახლოებით 9 კილომეტრი. გასათვალისწინებელია ერთი ფაქტორი. როგორც მოგახსენეთ, ეს რგოლები და შემაღლება არის კუნძულის ზეგანზე, ზღვის ანაპიროდან 9 კილომეტრში. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ზეგანი უნდა ყოფილიყო ზღვის დონეზე მაღლა, საშუალოდ 30 მეტრით მაინც. თუ დაუშვებთ, რომ მართლაც ეს სხვაობა იყო ზღვასა და ზეგანის საერთო დონემდე, ხოლო ჩავთვლით, რომ არხი გამოიყვანეს ზღვის დონის გათვალისწინებით, მაშინ მოუწევდათ საშუალოდ 60 მეტრამდე სიღრმის ამოთხრა მთელ სიგრძეზე. მოდით პარალელი გავავლოთ თანამედროვეობასთან. მაგალითისთვის შევადაროთ სუეცის არხს, რომელიც აკავშირებს ხმელთაშუა ზღვას წითელ ზღვასთან. მისი მშენებლობა დაიწყო მე-19 საუკუნის 50-იანი წლების ბოლოს, ხოლო ექსპლუატაციაში შევიდა 10-11 წელიწადში. არხის სიგანე საშუალოდ 130 მეტრია, ხოლო სიღრმე 20 მეტრი. ალბათ იტყვით, სად 9 კილომეტრიანი ატლანტიდის არხის სიგრძე და სად 160 კილომეტრიანი სუეცის არხიო. მაგრამ ნუ დავივიწყებთ, რომ აკადემიური მეცნიერების მიერ დაწერილი ადამიანის განვითარების თეორიის მიხედვით, მაგ ეპოქაში ჯერ კიდევ ქვის ხანა უნდა ყოფილიყო, პრიმიტიული საზოგადოებრივი მოწყობით.
თანაც სუეცის არხს აშენებდნენ მე-19 საუკუნის სამშენებლო საინჟინრო ტექნოლოგიების მიღწევებით. აქ გასათვალისწინებელია ის, რომ თანამედროვე ყველაზე დიდი ხომალდებისთვისაც კი 20 მეტრის სიღრმე საკმარისია ნაოსნობისთვის. პლატონის გადმოცემით კი არხის სიღრმე 30 მეტრია. ხოლო თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ეს არხი უნდა შეერთებოდა უკვე მანამდე არსებულ არხებს, რომლის წყლის დონეც ლოგიკურად ზღვის დონეზე მაღლა გამოდის. მაშინ ტექნიკურად შეუძლებელი იქნებოდა წყლის საჭირო დონის დაჭერა დამატებითი ჰიდროტექნიკური ნაგებობების გარეშე. მხედველობაში გვაქვს რაბების სისტემა, ისეთი როგორიც დგას პანამის არხში. ეს კი უკვე საკმაოდ სერიოზულ საინჟინრო განათლებას და განვითარებას მოითხოვს, ვიდრე თუნდაც უბრალოდ ზღვის დონიანი არხის გათხრა საჭიროებს. შედარებისთვის ეგვიპტეში გათხრებისას აღმოჩენილია მრავალი არხის ნაშთები, რომლებიც გათხარეს ფარაონების მმართველობის პერიოდში. ზოგიერთი მათგანი გამოიყენეს კიდეც სუეცის არხის მშენებლობის დროს, მომსახურე პერსონალისთვის ნილოსი და მტკნარი წყლის მისაწოდებლად. მსგავსი რაბებიანი სტრუქტურის ფუნქციონირება კი შეუძლებელია ელექტრო ან რაიმე სხვა ალტერნატიული ენერგიის გარეშე, რომლითაც მთელი ეს ინფრასტრუქტურა შეძლებდა გამართულად მუშაობას. იმისათვის, რომ წარმოვიდგინოთ თუ რას ნიშნავს არხის გათხრა, მოდით გადავხედოთ გარკვეულ პარამეტრებს. მაგალითისთვის 1 კუბომეტრი მიწა იწონის საშუალოდ 1700 კილოგრამს. თანამედროვეობაში თვითმცლელ სატვირთოებს შეუძლიათ დაახლოებით 15 ტონამდე ტვირთის წაღება, რაც 10 კუბომეტრამდეა. გადმოცემაში მოცემული ზღვიდან შემოყვანილი არხის ზომების მიხედვით, თუ გამოვითვლით მოსათხრელი მიწის ზომებს, მივიღებთ შემდეგ შედეგს. როგორც უკვე მოგახსენეთ, ამ არხის ზომებია 93 მეტრის სიგანე, 30 მეტრის სიღრმე და სიგრძით 9000 მეტრი. ელემენტარული გამოთვლით მიიღება, რომ მსგავსი არხის ამოსათხელად მოუწევდათ 25 მილიონზე მეტი კუბომეტრი მიწის ამოთხრა და გატანა. ეს მიწის მასა კი 42 მილიონ ტონაზე მეტია წონით. მგონი ადვილი წარმოსადგენია რა მასშტაბის სამუშაოებზეა საუბარი. აქვე აღსანიშნავია, რომ არანაკლები სამუშაო ჩატარდებოდა რგოლების გაკეთებისას. როგორც მოგახსენეთ, მათი ზომები გაცილებით დიდია, ვიდრე აღნიშნული ზღვიდან შემომავალი არხი. მართალია პლატონს სიღრმე მითითებული არ აქვს, მაგრამ გასათვალისწინებელია ის ფაქტორი, რომ გარე ყველაზე დიდ რგოლს ზღვიდან შემოსული ხომალდები იყენებდნენ ნავმისადგომად. შესაბამისად, ამ რგოლებსაც უნდა ჰქონოდათ სანაოსნოდ საკმარისი სიღრმე. ზღვიდან შემომავალი არხის მშენებლობის პარალელურად ატლანტებმა ამ რგოლებზე ააგეს დიდი ხიდები, რის მეშვეობითაც დაუკავშირეს აკროპოლისი დანარჩენ რგოლებს და კუნძულს. როგორც გადმოცემაში წერია, ამ ხიდის სიგანე იყო 1 პლეტრი, რაც ჩვენგან ზომილებაში 31 მეტრის ფარგლებშია. შედარებისთვის, დასავლეთ საქართველოსკენ მიმავალი ავტობანის სიგანე ორივე მიმართულების ზოლებით, შუალედური გამყოფი ზოლის და გვერდულების ჩათვლით, დაახლოებით 20-დან 25 მეტრამდეა სიგანეში. სამივე წყლის რგოლი დააკავშირეს ერთი მეორესთან შედარებით მცირე არხებით. გადმოცემით, იმ არხებში თავისუფლად გადიოდა ისეთი ტიპის ხომალდი, როგორიც საბრძოლო ტრიერია. თავად ეს არხებიც გადახურეს ისეთ სიმაღლეზე, რომ ხომალდების მიმოსვლა არ შეფერხებულიყო. ასევე მიწის რგოლებს შემოავლეს წრიული კედლები, ხოლო ხიდებზე და გადასასვლელებზე დადგეს თავდაცვითი კოშკები დიდ კარიბჭეებთან ერთად. თუ კი სრული ძალაუფლება მოიპოვეს კუნძულზე პოსეიდონის შთამომავლებმა, საინტერესოა, რატომ დასჭირდათ ასეთი დონის თავდაცვითი ზღუდეების მოწყობა რგოლებსა თუ ხიდებზე. აქვე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ თუ კი წყლის რგოლით იზოლირებულ კუნძულს დანარჩენ მიწასთან მხოლოდ ხიდები აკავშირებს, თავდასხმის შემთხვევაში ამ ხიდების ბლოკირებით მოახდენენ აკროპოლისის სრულ იზოლაციას, თუმცა ღიად არჩებოდა ზღვიდან შემომავალი არხი და გარე დიდი წყლის რგოლი. აქვე საინტერესო პარალელის გავლებად შეიძლება ერნანდო კორტესის ექსპედიციასა და აცტეკების დედაქალაქის ტენოშტიტლანის დაცემასთან. როგორც ვიცით, ტენოშტიტლანი დღევანდელი ქალაქი მეხიკო, თავის დროზე წარმოადგენდა დიდი ტბის შუაგულში აგებულ ქალაქს, რომელსაც დიდ მიწასთან აკავშირებდა მრავალი ხიდი. კორტესის თავდასხმის დროს ქალაქის მცველებმა მოახდინეს ნაწილი ხიდების ბარიკადირება, ხოლო ნაწილი დაანგრიეს, რის გამოც ესპანელებისთვის დროებით ხელმიუწვდომელი გახდა ქალაქი. თუმცა ესპანელებმა ზღვიდან დაშლილ მდგომარეობაში გადმოიტანეს მსუბუქი საბრძოლო ხომალდები, რომლის მეშვეობითაც მოახერხეს კიდეც ქალაქის დაპყრობა. ცნობისათვის ტენოშტიტლანი მისი ფიზიკური ფორმის დაგებულების გამო ზოგიერთ მკვლევარს ატლანტიდის აკროპოლისადაც მიაჩნია. ჩვენი კლუბის აზრით, ატლანტები აუცილებლად გაითვალისწინებდნენ იმ ფაქტორს, რომ საომარი მოქმედებების დროს ზღვიდან შემომავალი არხი იქნებოდა სუსტი რგოლი თავდაცვაში. რომ არ მომხდარიყო იგივე სცენარი, რაც ტენოშტიტლანს შემდგომში შეემთხვა, სავარაუდოდ ამ არხებს აუცილებლად გაუკეთებდნენ თავდაცვით ნაგებობებს. კერძოდ გადამღობ კარიბჭეებს, რასაც გარდა თავდაცვითი ფუნქციისა, ჰიდროტექნიკური დანიშნულებაც ექნებოდა. უნებურად მივდივართ ისევ რაბების სისტემასთან. პლატონის გადმოცემით, წყლის რგოლების კედლები მოპირკეთებული იყო შემდეგნაირად. გარე რგოლის კედლები სპილენძით, შიდა რგოლი კალის ფურცლებით, ხოლო აკროპოლისის არხის კედლები თვითნაბარდი ორი ხალდით, რომელიც ცეცხლისფრად ელავდა.
ცნობისათვის ორი ხალხი თანამედროვე ლითონშენადნობებში ყველაზე მეტად მიესადაგებად ითვლეს. გადმოცემის მიხედვით, კუნძულის მშენებლები ყველა მათთვის საჭირო მასალას მოიპოვებდნენ თავად კუნძულზე. იქნებოდა ეს ლითონები, ხე-ტყე თუ ქვის ქანი. იგივე ორი ხალხი ბუნებრივად მოიპოვებოდა. როგორც კრიტიასში ვკითხულობთ, ქვის მომპოვებელი კარიერების ადგილზე მოპოვების დასრულების შემდეგ აწყობდნენ ნავმისადგომებს ან გემთსაშენებს. გადმოცემის მიხედვით მოიპოვებდნენ თეთრ, შავ და წითელ ქვებს. სავარაუდოდ საუბარია მარმარილოს, გრანიტის და ბაზალტის ქანებზე. ამ მასალებით აგებდნენ ყველაფერს: სასახლეებსაც, ხიდებსაც, სხვადასხვა დანიშნულების ნაგებობებსაც და რგოლების თუ არხების დამცავ პერანგებსაც. სწორედ ამ ქვის პერანგზე იქნებოდა შესაძლებელი დაემონტაჟებინათ უკვე ნახსენები ლითონის პანელები. როგორც უკვე მოგახსენეთ, გარდა რგოლებისა და ზღვიდან შემომავალი არხისა, ატლანტიდას კვეთდა მრავალი დიდი თუ პატარა არხი. ამ არხებს აგებდნენ თაობები მრავალი წლის განმავლობაში. როგორც უკვე ვთქვით, კუნძულს ჩრდილოეთით ხურავდა მთათა სისტემა. დასავლეთით ჰქონდა სამწვერვალიანი მთაგრეხილი, ხოლო შუაში იყო სამხრეთისკენ გაჭიმული დიდი ზეგანი. დროთა განმავლობაში აკროპოლისის და რგოლების ირგვლივ გაშენდა ახალი დასახლებები. შესაბამისად გაფართოვდა ქალაქის სახელმწიფო. ამ ზეგანს ისედაც ბუნებრივად ჰქონდა მართკუთხა ფორმა. ატლანტებმა კი ამ ფორმაზე გაჭრეს არხები. თუ ბუნებრივად ზეგანს ჰქონდა რაიმე უსწორმასწორობა, კუნძულებმა არხებით ჩაასწორეს. პლატონის სიტყვებით, ამ ცენტრალური მართკუთხა ფორმის არხის ზომები დაუჯერებელი იყო. სიღრმე იყო 1 პლეტრი, ანუ 31 მეტრი. სიგანე მთელ სიგრძეზე იყო 1 სტადია, ანუ დაახლოებით 200 მეტრი, ხოლო სიგრძე მთელ პერიმეტრზე იყო 10,000 სტადია, ანუ დაახლოებით 2000 კილომეტრი. ეს არხი თავის თავზე იღებდა მრავალ ფუნქციას. ჯერ რომ მას სატრანსპორტო დანიშნულება ჰქონდა, მთებში თუ ირგვლივ განთავსებული სოფლებიდან მისი მეშვეობით ქალაქს აწვდიდნენ მოსავალს და ხე-ტყეს. გარდა ამისა, პერიმეტრს შიგნით მოქცეულ მიწის ნაკვეთებსაც რწყავდნენ გვალვის პერიოდში. ამასთან დიდი ნალექების დროს თავის თავზე იღებდა მთებიდან წამოსულ ნიაღვრებს. ზედმეტი წყალი ამ არხიდან გადადიოდა პირდაპირ ზღვაში. პერიმეტრის შიგნით მოქცეული ტერიტორია კი დაიქცელა შედარებით მომცრო არხებით, რომელთა სიგანეც 30 მეტრამდე იყო და ერთი მეორესგან დაშორებულები იყვნენ 100 სტადიით, ანუ დაახლოებით 20 კილომეტრით. მოდით შევაჯამოთ ჩვენს მიერ გაკეთებული გადმოცემის ანალიზი. აღწერილი ჩატარებული სამუშაოების მასშტაბებს თუ განვიხილავთ და ჩვენს ეპოქასთან პარალელს გავავლებთ, დღესაც კი მსგავსი მასშტაბების სამუშაოების ჩატარება საკმაოდ დიდ ძალისხმევას, დროს და რესურსებს მოითხოვს. მიუხედავად თანამედროვე მიღწევებისა სამანქანათმშენებლო ტექნოლოგიებსა თუ სატრანსპორტო შესაძლებლობებში. ჩვენ საუბარი გვაქვს შუა ქვის ხანის ეპოქაზე, კერძოდ მეზოლითზე. ეს ის პერიოდია, როდესაც აკადემიური თეორიით ეს არის გამოჩნდა შემდეგი ტიპის საბრძოლო თუ სამუშაო იარაღები: მიკროწვეტანები, გვერდებდაბლაგული მიკროლამელები, თავირიბრეტუშიანი ლამელები, სახერეტები, აგრეთვე თავმოღარული, გვერდამოღარული და დაკბილული იარაღი. როგორც მოგეხსენებათ, ასეთი იარაღების დასამზადებლად საჭირო ტექნოლოგიის მქონე საზოგადოება არათუ ვერ მოახერხებდა აღწერილი მასშტაბების მშენებლობას, არამედ ამ მშენებლობისთვის საჭირო ხალხის მასების ორგანიზებასაც კი ვერ შესწრებდა. გადმოცემის მიხედვით კი საქმე გვაქვს არა პრიმიტიულ საზოგადოებრივ მოწყობასთან, არამედ საკმაოდ კარგად ორგანიზებულ და მაღალ განვითარებულ სახელმწიფოსთან. ჩნდება კითხვა, როგორი პოლიტიკური წყობა და სტრუქტურა ჰქონდა ამ სახელმწიფოს, როგორი კულტურის მატარებელი იყო ამ სახელმწიფოში მაცხოვრებელი ხალხი. აგრეთვე საინტერესოა, რამდენი საუკუნე არსებობდა ეს სახელმწიფო პოსეიდონის მოსვლიდან დაღუპვამდე. ამ ყველაფერზე მომდევნო სერიებში ვისაუბრებთ. თუ მოგეწონათ ფილმი, მოიწონეთ და გამოიწერეთ არხი.